ამ ვიდეოში ვისაუბრებთ არავერბალურ კომუნიკაციაზე და მე მოგიყვებით რა ტიპის ტექნიკების გამოყენებით შეგვიძლია რა დავტოვოთ უკეთესი შთაბეჭდილება როგორც აუდიტორიაზე, ასევე უფრო ფართო მასებზე საზოგადოებაში და ყველაზე მთავარი რაც არის ამ ვიდეოში არის რომ მე გასწავლით რომ შეიძლება ჩვენი არავერბალური კომუნიკაციის მართვა. როგორ უნდა მართოთ, ამაზე უკვე თქვენ თვითონ უნდა იმუშაოთ საკუთარ თავზე კონკრეტული ქცევების ჭრილში. პირველი ძალიან საინტერესო რაც მინდა რომ გითხრათ, არის რომ ბევრი კვლევის შედეგად აღმოჩნდა რომ იმას თუ რას ვამბობთ სიტყვებით, როგორც წესი გავლენა პირველ შთაბეჭდილებაზე აქვს ძალიან პატარა, აი დაახლოებით 7%. იმას თუ როგორ ვლაპარაკობთ, ანუ აი ჩვენი ხმის ინტონაცია როგორ იცვლება, ან როგორი ემოციები გვიდევს, აქცენტებს სად ვაკეთებთ, ამას აქვს დაახლოებით 38% და დაახლოებით 55% გავლენა აქვს ჩვენ სხეულის ენას. სხეულის ენაში შედის რა? სხეულის ენაში შედის ჩვენი პოზა, ჩვენი ჟესტები, სახის გამომეტყველება, თვალებით კონტაქტი, ხმის ტონი და სხეულის მართვა ზოგადად. მაგალითად, რაღაცა ხوار დავდივართ ზედმეტს, ან ხوار გვაკანკალებს, ან ასე შემდეგ. ესე იგი, თითოული შემთხვევა, თითოული ფორმა არავერბალური კომუნიკაციის, რაც ჩამოთვალე, შეგვიძლია რომ ვმართოთ და უფრო მეტიც, შეგვიძლია რომ ისე ვმართოთ, რომ იმ ტიპის შთაბეჭდილება მოვახდინოთ, როგორი შთაბეჭდილებაც გვინდა რომ დავტოვოთ ადამიანებს. მოდი პირველ რიგში ვისაუბროთ პოზაზე. როდესაც ვეკონტაქტებით სხვადასხვა ადამიანებს, პოზა უნდა იყოს რაც შეიძლება გახსნილი და რაც შეიძლება თავისუფალი. ამით ჩვენ სხვა ადამიანებს ვაჩვენებთ, რომ მათ არ ვატყუებთ და მათ მიმართ კეთილგანწყობილი ვართ. თუ პოზა გვაქვს ჩაკეტილი, მაგ შემთხვევაში შეიძლება გამოვავლენდეთ, რომ ვართ ან შეშინებული, ან თავს არაკომფორტულად ვგრძნობთ, ან არ მოგწონს ის საკითხი, რომელსაც განვიხილავთ და ასე შემდეგ. ამ პოზას, როდესაც ხელით გვიჭირავს მეორე ხელი, ეძახიან თავის ხელში აყვანის პოზას და ძალიან ხშირ შემთხვევაში ასე გავართ ხოლმე მაშინ, როდესაც ნერვიულობთ და ვცდილობთ, რომ მართლა პირდაპირ ნიშნულობით თავი ხელში ავიყვანოთ. განსაკუთრებით პრეზენტაციების დროს გვჩვევია ხოლმე ესე დგომა და თუ თქვენ გინდათ, რომ ესე დამაჯერებელი შთაბეჭდილება დატოვოთ აუდიტორიაზე, მნიშვნელოვანია, რომ ესე არ დადგეთ და არამედ ის გახსნილი პოზა გქონდეთ, რომელზეც ვისაუბრეთ თავიდან. ასევე შეიძლება თქვენი პოზა იყოს ზედმეტად მიმწოლი, ასე ვთქვათ, ანუ ძალიან ესეთი დაძაბული და შეიძლება ცოტა გაბრაზებულიც კი. ამას კარგად გამოხატავს ხოლმე დოინჯი. თუ დოინჯი გვაქვს დაჭერილი და ისე ველაპარაკებით ადამიანებს, მათ შეიძლება იქნან ზედმეტი ზეწოლა ჩვენი მხრიდან და არ მოეწონოთ ჩვენთან კომუნიკაცია. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სწორი ბალანსი დავიცვათ, ვისთან როგორ დავდგებით და იმის მიხედვით, თუ როგორი შთაბეჭდილების ჩამოყალიბება გვინდა იმ კონკრეტულ აუდიტორიაზე, ისე მოიქცეთ. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, ისე პოზის ნაწილი შეიძლება იყოს, არის რამდენად ხელმისაწვდომი ხართ აუდიტორიისთვის. ანუ თქვენ აი ეს ძალიან გახსნილი პოზა რო გაქვთ, შეიძლება ამ დროს იყოთ დამალული ესე ჩემსავით მაგიდის უკან და უფრო ძნელი იყოს თქვენი დანახვა აუდიტორიის მიერ, მაგრამ თუ თქვენ ფეხზე დგახართ და ისე კონტაქტებით ხალხს და თქვენ არაფერი გეფარებათ ამ დროს სხვა ადამიანებისგან, რომ კარგად ხედავდნენ, ამ დროს ბევრი უფრო კარგად აღიქვამენ იმას, რასაც თქვენ ეუბნებით. შემდეგი არის მოძრაობა. ბევრი ადამიანი, რომელიც დახელოვნებული არის საჯარო საუბრებში, public speaking-ში, ხაზს უსვამს, რომ თუ ადამიანი მოძრაობს და არამხოლოდ ცხეულით, არამედ ზოგადად დადის მაგალითად სცენაზე, ან უახლოვდება ადამიანებს და შორდება, ასეთ შემთხვევაში უკეთესად ისმინება, ვიდრე ის ადამიანი, რომელიც ზუსტად ერთ და იგივე ადგილას დგას და არ მოძრაობს საერთოდ. ესეთი ტიპის საუბრები უფრო მონოტონურად აღიქმება ხოლმე. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორი სუნთქვა. იმისთვის, რომ თქვენი ნათქვამი თავიდან ბოლომდე გასაგები იყოს ადამიანების მიერ.
თუ თქვენ დიდი ხანი არის უნთქებთ, შეიძლება რაღაც მარცვლები გადაგეყვაპოთ და ადამიანებმა ვეღარ გაიგონ, რა თქვით იმ წინადადებაში. აგრეთვე ძალიან დიდი გავლენის მქონე არის სახის გამომეტყველება. ადამიანები ემოციებს ძალიან კარგად იღებენ სახის გამომეტყველებიდან და თუ თქვენ რაღაცა მნიშვნელოვანის ხაზგასმა გინდათ, თუ პასიური სახე გექნებათ ამ დროს და არ გექნებათ იმ თემის შესაბამისი სახის გამომეტყველება, ნაკლებად დაამახსოვრდებათ ადამიანებს ის მთავარი სათქმელი, რასაც მათ ეუნებით. მაგრამ თუ სახის გამომეტყველებაც იმავეს ამბობს, რასაც თქვენ სიტყვიერად ამბობთ, ბევრად უფრო დასამახსოვრებელი იქნება. აგრეთვე ხმის ინტონაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ თქვენ პასიური ხმით ან ნეიტრალური ხმით იტყვით ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, მაგ შემთხვევაში ნაკლებად დაამახსოვრდებათ, ვიდრე თუ იმ ემოციებს ჩადებთ ამ საქმეში და ამ საუბარში, რასაც თქვენი მონაყოლი ამბობს. ღიმილი არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი აგრეთვე ადამიანებთან კომუნიკაციის და ადამიანების ღიმილი სახეზე ორი ნაწილით გამოიხატება. პირველი ეს არის ჩვენი პირის გარშემო არსებული კუნთები და ნუ რო ვიღიმით როგორც წესი კბილები გუჩანს, ან მინიმუმ ცოტა უფრო ლოყები აწეული გვაქვს ხოლმე ზევით და მეორე ეს არის თვალები. ანუ როდესაც ჩვენ ვიღიმით ბუნებრივად, ჩვენი თვალები აი ამ გვერდზე ნაოჭები, სადაც გვიჩდება ხოლმე, ამ ადგილას იკუჭება და როდესაც მოჭუტული გვაქვს თვალები სიცილის დროს, ბევრად უფრო დამაჯერებელი და ბუნებრივად გამოიყურება, დამაჯერებელია და ბუნებრივად გამოიყურება ჩვენი ღიმილი, ვიდრე თუ თვალების გარშემო არ გვაქვს შევიწროვებული ეს ნაოჭები და მხოლოდ პირით ვიღიმით. ამიტომ არის ხოლმე, რომ როდესაც ქალები ხშირ შემთხვევაში ძირითადად იკეთებენ ხოლმე ბოტოქს, ძირითადად აი ამ ნაოჭების გასასწორებლად იკეთებენ და მერე სახის გამომეტყველებები აქვთ ხოლმე ძალიან ბრტყელი და თავის ემოციებს ვეღარ გამოხატავენ ხოლმე. იმიტომ კი არა, რომ აღარ უხარიათ, იმიტომ რომ მათი სახის კუნთები ვეღარ იკუჭება და იჭმუჭნება იმ ადგილებში, სადაც ჩვენ ბუნებრივ ემოციებს გამოვხატავთ ხოლმე. ასევე მნიშვნელოვანი არის თვალით კონტაქტი. როდესაც თქვენ აუდიტორიას რაღაცას უყვებით, მნიშვნელოვანია, რომ მათ რაღაცა სიხშირით თვალებში შეხედოთ. თუ დიდ აუდიტორიას უყურებთ, საჭირო არის, რომ ამ სხვადასხვა ადამიანებს გადახედოთ და გადმოხედოთ. და ამ შემთხვევაში თითოეულ ადამიანს რაღაცა სიხშირით შეხედოთ ხოლმე. მაგრამ თუ ერთ ადამიანს უყურებთ მხოლოდ, შეიძლება უმჯობესი იყოს, რომ არ უყუროთ მიშტერებით, იმიტომ რომ ეს ადამიანი შეიძლება დაიძაბოს. ესეთ დროს მას შეხედავთ, მერე რაღაც სხვაზე გაიხედავთ, მერე ისევ შეხედავთ, მერე შეიძლება ჩახედოთ ლეპტოპს, მერე ისევ შეხედოთ. ანუ მნიშვნელოვანი არის, რომ მიცეთ ადამიანს შესაძლებლობა, რომ თვითონ შეძლოს, რომ მუდმივად გიყუროთ. მაგრამ თუ თვალს თვალში ძალიან ესე დიდი ხნით გაუყრით მეორე ადამიანს, მისთვის არაკომფორტული ხდება ასეთი ტიპის კომუნიკაცია. ამიტომ როგორც დიდ აუდიტორიაში ვთქვით, როდესაც ესე სხვადასხვა ადამიანებს უყურებთ, თითოეულ ადამიანს რაღაცა ინტერვალებით უყურებთ და მისთვის ეს საკმარისია და განცდა უჭდება, რომ მას ელაპარაკებით, როდესაც ერთ-ერთზე ესაუბრებით ადამიანს, პერიოდულად სხვა მხარეს გაიხედეთ ხოლმე. მაგრამ თუ საერთოდ არ უყურებთ იმ ადამიანს თვალებში და სულ სხვა მხარეს იხედებით, ამ შემთხვევაში უკვე რთული ხდება თქვენი მოსმენა და უფრო მეტიც, ამ ადამიანს შეიძლება შთავაზდილება ჩამოუყალიბდეს, რომ საერთოდ არ უსმენთ არც თქვენ თვითონ მას, თუ თვითონ გელაპარაკებათ და თქვენ არ უყურებთ ამ დროს თვალებში. სიტყვით გამოსვლისთვის, როდესაც ვემზადებით, დღეს რაც მოგიყევით, იქიდან გამომდინარე, შემდეგ საკითხებზე უნდა გამახვილოთ ყურადღება. ერთი არის შინაარსის ნაწილი და შინაარსზე, როგორც წესი, ყველაზე მეტ დროს ხარჯავთ ხოლმე იმისთვის, რომ ამ პრეზენტაციისთვის მოემზადოთ, მაგრამ შინაარსის ნაწილი, როგორც გითხარით, არის ძალიან პატარა ნაწილი საბოლოო პრეზენტაციაში. მეორე არის თქვენი შინაგანი მზაობა იმისთვის, რომ სწორი ინტონაციები გააკეთოთ, სწორ რაღაცეებზე აუმაღლოთ ხმა, დაუმაღლოთ, გაიცინოთ და მესამე არის სწორი ვიზუალი, როგორც სლაიდშოუს თვალსაზრისით, ისე საკუთარი თავის წარდგენის დროს. ანუ იმას, როგორც ყვებით,
ამ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. რამდენად ხელმისაწვდომ მიიქნებით აუდიტორიისთვის, რამდენად გულწრფელად გამოხატავთ იმ ემოციებს, რომლებიც უნდა თან დაურთოთ ამ პრეზენტაციას. რამდენად დამაჯერებელი ხმის ტონი გექნებათ, როდესაც მოყვებით დაამყარებთ თუ არა თვალის კონტაქტს თქვენ აუდიტორიასთან და ის რასაც ამბობთ, რამდენად კარგად იქნება გადმოცემული ასევე ვიზუალურად იმ სლაიდებზე, რომელსაც აჩვენებთ თქვენს აუდიტორიას. არსებობს რამდენიმე რჩევა, რომელსაც გვაძლევენ ნეიროფსიქოლოგები იმისთვის, რომ ნერვიულობა ვმართოთ სიტყვით გამოსვლის დროს. ძირითადად ეს ტექნიკები მორგებული არის ჩვენი სხეულის დამშვიდებაზე. ანუ თუ ჩვენი სხეული დამშვიდდება, მაგ შემთხვევაში უფრო მარტივი ხდება, რომ აუდიტორიას ვეკონტაქტოთ იმ დროს, როდესაც ვხელავთ. ეს ტექნიკა შეიძლება პრინციპში გამოიყენოთ ნებისმიერ სიტუაციაში, სადაც იღელვებთ, თუმცა ამ შემთხვევაში, რადგან აუდიტორიასთან წარდგენაზე ვსაუბრობ და არავერბალური კომუნიკაციის გამოყენების ნაწილში გულისხმობთ იმასაც, რომ საკუთარი თავი კარგად წარმოუდგინოთ აუდიტორიას, ამ კონტექსტში მინდა რომ გითხრათ. პირველი არის, რომ ჩვენი თვალის გუგები, როგორც იცით, ფართოვდება და ვიწროვდება შუქის შემოსვლასთან ერთად. აგრეთვე ჩვენი თვალის გუგები ფართოვდება და ვიწროვდება ადრენალინის გამოყოფასთან ერთად. თუ ჩვენ ადრენალინი, ბევრი ადრენალინი გამოგვეყოფა, ეს იწვევს თვალის გუგების გაფართოებას და ამის შედეგად ადამიანები უკეთესად ხედავთ. ანუ ძირითადად ადრენალინის გამოყოფა დაკავშირებული არის სხვადასხვა საბრძოლო ან გასაქცევ სიტუაციებთან, როდესაც ადამიანს სჭირდება დიდი ენერგია იმისთვის, რომ გადარჩეს. და თვალის გუგების გაფართოება დაკავშირებულია იმასთან, რომ რაც შეიძლება კარგად და ბევრი დავინახოთ. ადრენალინი ზუსტად ესევე გამოგვეყოფა მაშინ, როდესაც გვეშინია, მაგალითად აუდიტორიის წინაშე წარდგენა და თვალის გუგები გვაქვს ძალიან გაფართოებული ამ დროს. ფიზიოლოგიურად სხეული აღიქვამს, რომ თუ მისი თვალის გუგები შევიწროვდება, ამ შემთხვევაში ადრენალინის გამოყოფა აღარ არის საჭირო. და თუ ჩვენ რამენაირად მოვახერხებთ, რომ თვალის გუგები შევავიწროვოთ, ადრენალინის გამოყოფაც შემცირდება. ამის ერთ-ერთი მექანიზმი არის თვალების მაგრა დახუჭვა და გახელა. ძალიან მაგრა, ანუ აი მაგრა დახუჭვა და მერე მაგრა გახელა. რატო? იმიტომ რომ თვალის გუგები რეაგირებს შუქზე და თუ ჩვენ ადრენალინის გამოყოფის მართვიდან გადავიყვანთ გუგების მოძრაობას ისევ შუქის რაოდენობის მართვაზე, ამ შემთხვევაში ადრენალინის გამოყოფა შეწყდება. ესე იგი, პირველი ტექნიკა არის, რომ მაგრა უნდა დახუჭოთ თვალები და გავახილოთ. მეორე ტექნიკა არის, ტვინი უნდა გავაბედნიეროთ 17 ჟანგბადით. ანუ თუ ოდესმე გაგიბერავთ ბუშტი, ბუშტის გაბერვის დროს რა შეგრძნებაც გაქვთ, ეგ შეგრძნება ტვინს ადუნებს. ანუ ბუშტის გაბერვა არის, რომ ბევრი ჟანგბადი ჩავისუნთქეთ და ბევრი ჟანგბადი ამოვისუნთქეთ. მერე კიდე ბევრი ჟანგბადი ჩავისუნთქეთ, ბევრი ამოვისუნთქეთ. ამ შემთხვევაში ადამიანებს ხანდახან გონიათ ხოლმე, რომ ჟანგბადი აღარ ყოფნით, იმიტომ რომ ბუშტი გაბერეს. სინამდვილეში მიიღეს იმაზე მეტი ჟანგბადი, ვიდრე ჭირდებოდათ, ვიდრე ისეთ ბუნებრივად ნორმალური სუნთქვის დროს ვიღებთ და ამიტომ არის ხოლმე, რომ განცდა გვაქვს, რომ ჩვენი ტვინი რაღაცა ცოტა ესე არის, რა ქვია, თითქოს თავბრუ გვეხვევა. ანუ თავბრუს დახვევის მიზეზი ის კი არ არის, რომ ჟანგბადი დაყვაკლდა, არამედ ის არის, რომ ზედმეტი ჟანგბადი მივიღეთ. მაგრამ ამ დროს ჩვენი ტვინი იწყებს მოდუნებას და აღარ არის ესეთ ნერვიულ მდგომარეობაში. ამიტომ მეორე გზა იმისთვის, რომ დამშვიდდეთ, არის, რომ ძალიან ღრმად უნდა ჩაისუნთქოთ და ამოისუნთქოთ. აი ესე. და ეს უნდა გააკეთოთ რამდენჯერმე. მათ შორის შეგიძლიათ ბუშტიც გაბეროთ თუ გინდათ. შემდეგ კი არის შიშინის ბუნებრივი ხმა. ეს არის ხმა, რითიც ამშვიდებენ მაგალითად ტირალე ბავშვს, რომელიც უნდათ რომ დააძინონ. ანუ ეს შიშინის ბუნებრივი ხმები არის ფოთლების შრიალი, ზღვის შიშინი, შეიძლება მდინარის შიშინიც იყოს. ისევე როგორც აი ეს ანუ ნებისმიერ ესეთი ტიპის ხმა ადამიანს ამშვიდებს, ამას აქვს ადამიანზე ესეთი დამამშვიდებელი გავლენა და თუ თქვენ ამ ტიპის ხმას სადღაც შეიქმნით, ეს თქვენ დაგამშვიდებთ და უკეთესად იგრძნობთ თავს. ბუნებრივი ხა პრეზენტაციის ჩატარების დროს თქვენ თვითონ შიშინს ვერ დაიწყებთ, მაგრამ მაგალითად შეიძლება რომ თქვენს მობილურში ქონდეთ ჩაწერილი აი ამ ფოთლების შრიალის ან რაღაცა ეგეთი ხმა, რომელიც უამრავი იშოვრება ინტერნეტში და ამ ხმას მოусმინოთ მანამ სანამ დაიწყებთ პრეზენტაციას. ეს ძალიან დაგეხმარებათ იმ შემთხვევაში თუ ღელავთ.
შემდეგ არის დამთქნარება და ასევე არის დაცემინება. Rato. Იმიტომ რომ ისევე როგორც დამთქნარების აგრეთვე დაცემინების დროს ადამიანის ყველა ემოცია ითიშება. ანუ არ ვიცი ოდესმე თუ დაგვერვები ხართ, მაგრამ უშუალოდ დამთქნარების ან დაცემინების დროს არაფერს არ უგრძნობთ. ანუ არც ერთი ემოცია ჩვენზე იმთვითას გავლენას არ ახდენს. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს ესეთ რამეს, რომ თუ ძალიან ნერვიულობთ და თავს ცუდად გრძნობთ და შეწუხებული ვართ და გვეშინია, ამ დროს თუ დავაცემინებთ, აი იმ მომენტში, როდესაც ვაცემინებთ, აღარ გვეშინია. ემოციების მართვაში ყველაზე რთული არის, რომ ჩვენი ემოციები გადაფარავს ხოლმე რაციონალურ აზროვნებას. და თუ ჩვენ იმდენ მობილიზებას შევძლებთ, რომ გვახსოვდეს, რომ შეგვიძლია რომ დავამთქნაროთ ან დავაცემინოთ და არ არის აუცილებელი, რომ დამთქნარება და დაცემინება იყოს ბუნებრივი. არამედ შეიძლება, რომ აი ინიცირება გავაკეთოთ დამთქნარების ან დაცემინების, ან ორივესი. ამ შემთხვევაში ამ ემოციების ბლოკვას ვიწყებთ ხელოვნურად. და ემოცია, რა თქმა უნდა, შეიძლება უკან დაბრუნდეს, მაგრამ გაძლევთ პერიოდს იმისთვის, რომ რაციონალური აზროვნება ჩავფთოთ პროცესში და უფრო დამშვიდებულებმა გავაგრძელოთ იმ საქმის კეთება, რომელსაც ვაკეთებთ. ანუ ტვინი დავახმაროთ იმას, რომ აი ამ წუთას ამ გარემოში არავინ არ მოგდევს მოსაკლავად, არაფერი ისეთი საშიში არ არის და რაღაცნაირად თავის ხელში აყვანა შევძლოთ. ესე იგი, ამ ვიდეოში ჩვენ ვილაპარაკეთ არავერბალური კომუნიკაციის ძირითად ფორმებზე, აგრეთვე ვილაპარაკეთ იმაზე, თუ რას უნდა დაუთმოთ დიდი ყურადღება პრეზენტაციის მომზადების დროს და აგრეთვე ვილაპარაკეთ ჩვენი შიშის მართვის ფიზიოლოგიურ ტექნიკებზე, რომელიც შეიძლება რომ გამოვიყენოთ სხვადასხვა სიტუაციებში. დიდი მადლობა.